ესეთი გაშლა უნდა შემოგთავაზოთ ახლა და საერთო იქნება ეს გაშლა და საერთო ყოველთვის ყველას არ ემთხვევა ყველა დეტალი შეგახსენებთ. პირადი გაშლები ვისაც გინდათ და უფრო დეტალური ინფორმაცია პირადში მომწერეთ და ყველა დეტალს გაგაცნობთ. ლაიკი ვერ დაგეზაროთ და თანადგომა ჩემი გვერდისთვის, ჩემი ვიდეოებისთვის. მადლობა ყველა ჩადებული ენერგიისთვის. ენერგოცვლისთვის არის აუცილებელი, კიდე ერთხელ, ვინც არ იცით, შეგახსენებთ. გაშლა იქნება ასეთი, რა მოსწონს თქვენ პარტნიორს, თქვენ ჩაფიქრებულ ადამიანს, თქვენში და რითი იზიდავთ მას. რომ მიხვდეთ, რამდენად თქვენია ეს გაშლა. მიხართ თქვენ გავიგოთ. და აქედან გამომდინარე მიხვდებით, თქვენია თუ არა ეს გაშლა. თუ ეს გაშლა არ დაემთხვევა, გადმოდით ჩემ გვერდზე და გადაავლეთ თქვენთვის სასურველ თემატიკას თვალი. კარტი გადმოვარდა მიხართ თქვენ ჟეზლის მეფე გადმოვარდა. აი ეს არის ცეცხლის სტიქიის წარმომადგენელი, შეიძლება წარმოადგენთ ვერც, ლომს, მშვილდოსანს, მაგრამ აუცილებელი არ არის, რომ მაინდა-მაინც ეს სტიქიის წარმომადგენლები იყოთ საერთო გაშლაში. უბრალოდ შეიძლება ხართ ძალიან მიდი-მოდი რეჟიმში, სულ მირბი ხართ, სულ გეჩქარებათ, სულ სამუშაო რეჟიმში ხართ, სულ რაღაცით დაკავებული ხართ, ძალიან ბევრი ენერგეტიკა გაქვთ სამუშაო რეჟიმის და ასევე ტემპერამენტის ცეცხლები, ცეცხლები, ცეცხლებში ხართ, სულ გამუდმებული ცეცხლის ენერგიები. გაშლა ორივე სქესისთვის არის. რა შემიძლია გითხრათ? კონკრეტულად ამ კარტზე ასევე არის თეთრი ხალათით მამაკაცი, შეიძლება წარმოადგენდეთ მანარაზე გიკეთებთ, 18 პლუს ეროტიული კარტია და ბევრს ვერ გაჩვენებთ კარტებს ხოლმე, რომ ვიდეო არ დაიბლოკოს, მაგრამ ლაიკები არ დაგეზაროთ მაინც. შეიძლება ასევე სამედიცინო სფეროს წარმომადგენელი ხართ, თეთრი ხალათიდან გამომდინარე, არ არის გამორიცხული. ძალიან ემოციურად ბალანსში იმყოფებით ეხლა ბოდიში და სულ კიდია ერთ ფეხებზე რა ხდება, როგორ ხდება, მთავარია მე ვიყო მშვიდად, დაბალანსებული ემოციურად, არ მაინტერესებს ვინ რას ფიქრობს, ვინ რას წერს, რა პოლიტიკური მდგომარეობაა, რა სოციალური მდგომარეობაა, აბსოლუტურად მთავარია ჩემი პირადი სივრცე, ჩემი სამუშაო სივრცე, ყველაფერი მქონდეს ბალანსში, ნერვებს არავინ არ მიშლიდეს და ესე იგი არ მანგრევდეს ემოციურად. დანარჩენი ყველაფერი, მე-16 მაღალი არკანი ამოდის კოშკი, დანარჩენი ყველაფერი პრინციპში ჩემთვის არის მისაღები, ცხოვრება, ყველაფერი ხდება. ზოგი ასე უფერავს, ზოგი ისე უფერავს. აი ესეთ მდგომარეობაში ხართ, რაღაცნაირად სულ.